თითქმის ერთი კვირაა საქართველოს თავრობაში მიმდინარე ცვლილებები პოლიტიკოსთა, პოლიტოლოგთა და ეგრეთ წოდებულ ექსპერტთა შეფასების ძირითადი საგანია. ჟურნალისტები ძირითადად მათ მოსაზრებებს ისმენენ და მაყურებელს, სვენელს და მკითხველს აწვდიან, თუმცა მიუკერძოებლობისა და სიზუსტის ვალდებულების პარალელურად ჟურნალისტებს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე საკუთარი შეხედულებები ვიცავთ და ხშირად არანაკლებ საინტერესო, ვიდრე ადამიანებს, რომლებისგანაც ისინი ინტერვიუს თუ კომენტარს ითხოვენ. ახალ მთავრობაზე მატრიცაში ზვიად ქორწინება. აღმოჩნდა ზვიად. მოგესალმებით. მოდი მაინტერესებს რომ ეჯგუფში გავთ პოლიტოლოგებში არა ჟურნალისტებში ამ შემთხვევაში. კარგი ეგ. როგორ მოგეწონათ ჩვენი ახალი სამთავრობო გადანაცვლები? მოდი ესე დავიწყოთ. ელოდით თუ არა მოწონება არ მოწონებაზე რა თქმა უნდა უხერხული იქნება საუბარი. რაც შეეხება ველოდით თუ არა, რა თქმა უნდა მოსალოდნელი იქნებოდა არჩევნებამდე რაღაც ამდე საჭადრაკო ტერმინოლოგიის, მაგრამ რაღაც სულის გაკეთება აუცილებლად იქნებოდა საჭირო. არ ვიცი რა იქნებოდა, როკი თუ არა. მაგრამ აუცილებლად თავადრამატურგია მოითხოვდა იმას, რომ მთავრობასაც უნდა დაეწყო პროაქტიული მოქმედება, იმიტომ რომ ნელ-ნელა მას შემდგომ რაც პოლიტიკური ოპონენტი გამოჩნდა საჯარო სივრცეში, არა დაუშვათ კულისებში, როდესაც მან დაიწყო პირველი განცხადებები აკეთა, კოალიცია შექმნა, პარტიები მოიზიდა, დაიწყო პროგრამებზე მუშაობა, არა ამ დროს, არამედ 20 წელს ოპონენტი გამოვიდა უკვე საჯარო სივრცეში, რა თქმა უნდა, ეს უკვე ავტომატურად მოითხოვდა პროაქტიურ ქმედებას თავრობისგანაც. და ეს არის ადეკვატური პასუხი თქვენი აზრით, რაც ისწრულება, რაც განა. ძალიან ძნელი საქმელი არის თუ არ ეს ადეკვატური. თავად ეს ნაბიჯი უნდა განვიხილოთ ორ კონტექსტში. ერთი თავად პოლიტიკური ბრძოლის, წინასაარჩევნო ბრძოლის კონტექსტში და მეორე ზოგადად მთავრობის მოქმედების კონტექსშიც, იმიტომ რომ მთავრობა მხოლოდ არჩევნებისთვის არ არსებობს, მთავრობა არჩევნებიდან არჩევნებამდე პერიოდისთვის არსებობს და რა კი ამ თავრობას აქვს ნდობის ვოტუმი, სხვა ამბავია რამდენად ენდობა საზოგადოება ზოგადად, მაგრამ ნდობის ვოტუმი მათ აქვს. და ამ თავრობამ უნდა მიიყვანოს საარჩევნო ციკლის ბოლომდე სახელმწიფო. აქ საუბრობ ზოგადად თავრობაზე და არა ცალკეულ პერსონებზე, რომლებიც თავრობაშია. ფაქტია, რომ ეს დღეს ზუსტად აი ამ ახალ მთავრობის წინაშე დად გამოცანა, რომ მას საარჩევნო ბრძოლა უნდა აწარმოოს და მას რა თქმა უნდა ანუ ეს არის საარჩევნო მთავრობა. ეს არის საარჩევნო მთავრობა, მას არ აინტერესებს და საერთოდაც მგონია რომ უკვე მეორე პლანზეა გადასული ის კონკრეტული ვალდებულებები, რომელიც მთავრობის წინაშე უნდა იდგეს. ის კონკრეტული პროექტები, რომელიც არის დაგეგმილი და მთავრობამ უნდა განახორციელოს, მიუხედავად იმისა, მიმდინარეობს საარჩევნო კამპანია თუ არა, პრაქტიკულად აი ამ ცვლილებით სამთავრობო გადაჯგუფებით და დიდი გადაჯგუფებაც არ მომხდარა, ხარ ისევ რომ განსაკუთრებული მთავრობაში ყავს ერთი ახალი მინისტრი, ორი ახალი მინისტრი, ერთი ახალი პოსტი გვაქვს, ხო, ერთი ახალი თანამდებობა შეიქმნა. არა, რეალურად რო ვთქვათ, მინისტრი ახალი არის 3, ერთი დაემატა, იმიტომ რომ არის ახალი სამინისტრო საერთოდ. აი ეს ჯგუფი სამთავრობო სტრუქტურებში სტრუქტურებისთვის უცხო არისო და ისინი იმ გუნდში იყვნენ ზუსტად, რომელიც მთავრობის პოლიტიკას ახორციელებდა, ამიტომ თვისობრივად მთავრობა არ შეცვლილა. ზუსტად ყველაზე მეტი აქცენტი კეთდება იმაზე, რომ ყველა ამ საკონცო თანამდებობაზე პრინციპში ალბათ ესეც იყო გარკვეულწილად, რადგან მხოლოდ გადანაცვლება მოხდა, მაგრამ ანუ მერაბიშვილის წაწევამ თუ შეიძლება ესე ვთქვა პრემიერ-მინისტრად ბაჩუ ახალაიშინა და საქმეთა სამინისტროში გადავიდა, ასე შემდეგ და ნუ ხატია დეკანოიძეს დანიშნა უპირველესად ალბათ განათლების სამინისტროში წარმოშვა მოსაზრება, რომ საქართველოს მთავრობა მთლიანად პოლიციური სისტემა გახდა. ეთანხმები ამ მოსაზრებას თუ? რა თქმა უნდა, ახლა რო შევხედოთ მათ გამვლილ კარიერულ სულას, უფრო ადვილი სათქმელია, რომ პოლიციურია. მაგრამ შევხედოთ სხვანაირად, რატომ არ იყო დაუშვათ უფრო პოლიციური, მაგალითად, წინა მინისტრის პირობებში განათლების სისტემა, ან რატომ გახდება უფრო რადიკალური ქმედებების მომხრე შინაგან საქმეთა სამინისტრო, რა არ იყო
თუ თავდაცვის სამინისტროს არსებითად რა შეცვლის. Საუბარია ბაჭო ახალაძის კანდიდატურა, მიუხედავად იმისა, რომ ეს კანდიდატებზე მსჯელობა რთულია, თქვა პრეზიდენტმა სააკაშვილმა, როდესაც ის წარადგინა და მანამდეც ჩამოთვალა რამდენიმე საკითხი, რომელთანაც მისი თქმით, მისთვის ბაჭო ახალაია ასოცირდება და ეს იყო ძირითადად რაღაც წარმატებული რეფორმები და ასე შემდეგ. საზოგადოებისთვის ბაჭო ახალაია რეფორმებთან რამდენად ასოცირდება, არ ვიცი, მაგრამ ძალიან მძიმე შემთხვევებთან ასოცირდება სწორედ უკანონობის. მე არ მინდა არა იმიტომ რომ პერსონიფიკაციას ამ შემთხვევაში ვერიდები, არანაირად არ ვერიდები. არის ამ თავრობაში მინისტრები, რომელთა შეიძლება რაღაც გარკვეული ეტაპობრივი წარმატებები მიეწეროთ, შეიძლება არ მიეწეროთ. შეიძლება პირიქით რეაქციულობას მიეწეროთ მათ, მაგრამ რატო არ მინდა პერსონიფიცირებაზე საუბარი ახლა და რატო მინდა რომ ვილაპარაკო კოლექტიურ მართლობაზე, იმიტომ რომ თავრობა არის კოლექტიური მართლობის ორგანო და ამ შემთხვევაში იყო ერთი საინტერესო მომენტი. ჩვენ თავრობაში ყავდა მინისტრები, რომლებიც საუბრობდნენ წარმატებულ რეფორმაზე, ყავდნენ მინისტრები, რომლებთა საქმიანობა არანაირ რეფორმას არ უკავშირდებოდა და ამიტომ ისინი უფრო იყვნენ მაჩანჩალების როლში, მაგრამ დღეს და რატომ ვამბობ, რომ ეს არის საარჩევნო თავრობა, ამ თავრობას უნდა შეეძინა პოლიტიკური ელფერი, უნდა შეეძინა პოლიტიკური გუნდის ელფერი და ამიტომ გახდა საჭირო, რომ მხედრის სვლა განახორციელებინა პრეზიდენტს და დაესვა პრემიერ-მინისტრად შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც ერთი მხრივ საზოგადოებრივ ცნობიერებაში გამყარებულ პოზიციას წარმოადგენს. ვითომ წარმატებული პოლიციური რეფორმა დანაშაული არ ხდება, არ არის გაცილებით უსაფრთხო გახდა ცხოვრება და ასე შემდეგ. და ძალიან ბევრი იმ სერვისების ხარჯზე, რომელსაც პოლიცია ახორციელებს, ხომ? ამიტომ ეს წარმატებული პოლიტიკური ფიგურა უნდა გახდეს სახე სრულიად თავრობის წარმატებული პოლიტიკური ინიციატივა. რამდენი ძვიათ? როგორ არ ვიცი ეს იმუშავებს თუ არა ორი სამი თვით. არის ზუსტად ამიტომ არის გათვლილი ამაზე. არის ლაპარაკი რომ ვანუმერაბიშვილი არის ზუსტად ის ფიგურა, რომელიც თქვათ მომავალი საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგაც შეინარჩუნებს პრემიერ-მინისტრის თანამდებობას და იქნება პირველი პირი ქვეყანაში. რამდენად რეალურია? იმისათვის რომ ეს მოხდეს, მანამდე არის საჯირო არჩევნების ჩატარება ქვეყანაში. Ну, ეს კი ბატონო. და იმისათვის რომ რა შემთხვევაში საუბარი არის იმაზე რომ მოხდება, არამედ ეს არის როგორ უნდა მოდი უნდა ვისაუბროთ იმაზე რომ აი ამ თავრობას ყველაზე მეტი გარდა იმისა, რომ მან უნდა შეასრულოს მართველი პოლიტიკური გუნდის განწევი ძალის ფუნქცია და რამდენად შეძლებს ის ამ ორ სამ თვეში, ეს უკვე დამოკიდებულია მათ შესაძლებლობებზე და იმ რესურსებზე, რის გამოყენებასაც ისინი შეეცდებიან ამ არჩევნებისთვის. და მეორე არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რომ და ეს მათ უნდა გაიაზრონ, რომ უნდა ჩაატარონ მართლაც სამართლიანი და მართლაც დამოუკიდებელი არჩევნები ქვეყანაში, უფრო სწორად უზრუნველყონ ქვეყანაში სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნების ჩატარება, იმიტომ რომ დღეს ყველაზე სერიოზული გამოწვევა ჩვენი საზოგადოების წინაშე არის ეს. თუ აი ამ შემადგენლობის თავრობას კიდევ ერთხელ მეორე პრაქტიკულად იქ არის ერთი ახალი, ორი ახალი სახე და ის გაცილები, ის თან ისეთი პოზიციები, რომელიც შეიძლება არ იყოს გადამწყვეტი აი ასეთ მოკლე დისტანციაზე არსებითი ცვლილებებისთვის, ამ თავრობამ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა და ეს უნდა გაიაზროს, რომ არ ჩაერიოს უხეშად საარჩევნო პროცესში. და ფიქრო მე რომ პირიქით, სწორედ იმიტომ დაინიშნა ამდენი პოლიციელი მთავრობაში, რომ უხეშად ჩაერიონ თქვენ ახლა. და რაში უნდა ჩაერიონ? აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი, აქ უნდა გამოიჩინოს მეტი სიმტკიცე საზოგადოებამ და უფრო ჯანსაღად უნდა შეხედოს ამ პროცესს, იმიტომ რომ ცოტა სასაცილო იქნება ხა ვისაუბროთ იმაზე, რომ თურმე აქამდე ცალკეულ მოქალაქეებამდე ვერ მივიდა ის სიკეთე, რომელიც მთავრობამ გააკეთა და ახლა უნდა მივიდეს, რაც აბსოლუტურად წარმოუდგენელია. სიკეთე, რომელიც 8 წელი იდო და ხა 2 თვეში უნდა მივიდეს საზოგადოებამდე და ამ სიკეთეს ვერ ხედავდა ჩვენი საზოგადოება. ყველა ის სიკეთე, თუ სიკეთია ის თავისთავად მივა საზოგადოების წევრებთან, მოქალაქეებთან, მაგრამ რა კი არისო ეს სიკეთე, ამის აღიარება უჭირს სამთავრობას, უნდა აღიაროს, რომ ვერ გააკეთა მან ზუსტად ის საზოგადოებრივი სიკეთეები ვერ შექმნა, რომელიც
თანასწორ კონკურენტულ ბრძოლაში არჩევნების ჩატარების საშუალებას. ამ შემთხვევაში, როდესაც თავრობა საუბრობს, თქვა, რაზეც თქვენ ამბობთ, რომ თითოეულ ოჯახში არ მისულა, პრინციპში ისინი აღიარებენ, რომ რაღაცა არ იყოს სწორად გაკეთებული ერთი სხვა, მაგრამ მეორე სხვა პირიქით შეტევაზე გადმოდიან და ამბობენ, რომ უბრალოდ ეხლა ვართ იმ ისტორიულ მომენტში, როდესაც ამ სიკეთის ოჯახ-ოჯახ დარიგების დრო დადგა. აქამდე არ იყო ეს ისტორიული მომენტი. ეხლა მივახციეთ რაღაც კონკრეტულ ზღვარს და ამის იქით იწყება ეს დარიგება. აი, აქ უნდა გამოიჩინოს სიმტკიცე საზოგადოება. აქ უნდა საზოგადოებამ რეალურად შეაფასოს, რომ პროცესი, რომელიც მიდის ჩვენს სახელმწიფოში, ითხოვს თუ არა გარკვეულ ბრუნს, არის თუ არა საჭირო უფრო მეტი სამოქალაქო აქტივობა, არის თუ არა უფრო მეტი ენერგიის დახარჯვა იმაზე, რომ დემოკრატიული პროცესები მართლა დაიწყოს ქვეყანაში, არის თუ არა საჭირო იმისათვის, რომ მეტი ჩართულობა იყოს მოქალაქეების ამ პროცესში, არის თუ არა საჭირო ის, რომ მართლა ჩავატაროთ ნორმალური სამართლიანი არჩევნები ქვეყანაში. აი, თუ ამის საჭიროება არის და მოქალაქეები ძალიან ადეკვატურად აღიქვამენ აი ამ გამოწვევას და არ დაყვებიან იმას, რომ აი ეს საზოგადოებრივი სიკეთე თურმე რომელიც არსებობს უკვე დაგროვილი, არ მოვიდეს მოქთამვის სახით, არ მოვიდეს მოსყიდვის სახით, არ მოვიდეს ცალკეული შემოთავაზებების სახით. არა, ეხა შეში სახით ეს არ მოვა. აი ეს მთავრობა არ არის მთავრობა მიუხედავად იმისა, რომ თითქოს მას აქვს ერთი მხრივ პოლიციური იმიჯი. ეს მთავრობა არ მოვა შეშით. ეს მთავრობა პირიქით მოვა ახლა უფრო ადამიანური სახით და საუბრით იმის, რომ აი კი ჩვენ ეს ვერ მოვიტანეთ ეს სიკეთე ბოლომდე თქვენ. თქვენ ვერ დაგანახეთ, რომ კი არის ეს სიკეთე, თქვენ უნდა გამოხვიდეთ და ხელი შეახოთ და აკვედებს ეს სიკეთე. ანუ პრაქტიკულად ჩვენ მივდივართ, შევედით იმ ფაზაში, როდესაც მთავრობა არსებული შეეცდება გარკვეულწოდ მოისყიდოს მოქალაქეებს. აიქოთ აი ეს პრობლემა, ეს პრობლემა მთავრობის წინაშე დადგება და მას მოუწევს ძალიან ბევრი არაპოპულარული ნაბიჯის გადადგმაც. მაგალითად. რა ვიცი, შეიძლება ეს იყოს მაგალითად, ნუ რა ვიცი, თვითგვემაში უკვე ჩავარდა მთავრობა, ხო, იძახის რომ ეს რა მოგხსულია, თურმე ჩვენ ვერ ხედავდით რა პრობლემები იყო ჩვენი საზოგადოების წინაშე, მაგრამ აი ახლა დავინახავთ. ეხლა გამოდის რომ მთავრობა რომელიც იყო და მთავრობა რომელიც არის, მიუხედავთ იმისა, რომ თქვენ ამბობთ ერთი და იგივეა, სამი დღის წინ ვერ ხედავდა რაღაცას და ახლა სამი დღის მერე დაიწყო. კი, იმიტომ რომ ახლა ამ მთავრობას დაჭირდა ამ პოლიტიკური საჭურის მორგება და დღეს მინისტრი მერაბიშვილი იყო საკმაოდ გავლენიანი პოლიტიკური ფიგურა, მაგრამ ის არ აგებდა პასუხს მთელი მთავრობის საქმიანობას. ეხლა ჰიპოთეტურად ჩვენ ვისაუბროთ ახლა მას რა ვალდებულებები ჰქონდა დაკისრებული, ან ის როგორ ასრულებდა ამ ცალკეულ მოვალეობებს არაფორმალურად, სხვადასხვა უწყებებთან თუ სხვადასხვა ფინანსურ ჯგუფებთან, ეს არ ვიცი. ჩვენ ამაზე შეგვიძლია რომ ფაქტების მოვიძიოთ და ვარაუდებიც გამოთქვათ, მაგრამ ის იყო კონკრეტული სამინისტროს ხელმძღვანელი და ის მთელი მთავრობის პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ვერ იზიარებდა, ვერ გაიზიარებდა და მეტიც ამ მთავრობას, გილაურის მთავრობას, თავად პრემიერ-მინისტრის სახით არ ჰქონდა ასეთი პოლიტიკური ზონა. პრაქტიკულად მოდი ასე ვთქვათ, ზურაბ ჟვანიას შემდგომ ჩვენ პოლიტიკური სახის მქონე პრემიერ-მინისტრი არ ყოლია. და აი ამ გარდამტეხ მომენტზე დაჭირდა მიხეილ სააკაშვილს სწორედ ასეთი პოლიტიკური პასუხისმგებლობა დაეკისრებინა მთავრობისთვის, ოღონდ იმავე მთავრობისთვის. თუ ამ შემთხვევაში თვითონ მერაბიშვილის ფაქტორი მართალია თქვით პიროვნულ ფაქტორზე არ ულაპარაკებს, მაგრამ ეს მაინც იმას ახლავს. ამ შემთხვევაში მერაბიშვილი ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა მეორე მხრივ, რასაც ჩვენ საუბრობთ, მას დაევალა ამარჩევნების მოგება, მას დაემალა, ანუ მასზე არის მნიშვნელოვნად ახლა დამოკიდებული წარმატება მთლიანად. ხო, სხვანაირად შეგვიძლია 2008 წელს, როცა არ იყო ძლიერი პოლიტიკური კონკურენცია საპარლამენტო არჩევნების დროს და გნებავთ საპრეზიდენტო არჩევნების დროსაც, როცა აი ამ რანგის პოლიტიკური კონკურენტი არ ყავდა, როგორც დღეს ყავს, ხო, მართლა პოლიტიკურ ძალას სხვა ძალაზე გადიოდა არჩევნების. არა, მაგრამ მაშინ იყო იყო პრემიერ-მინისტრი, რომელიც მოხსნა შეიძლებოდა. ეხლა თუ ხო, მაგრამ მაშინ იხსნებოდა თათაშორის ძალიან მარტივად იხსნებოდა მაშინ პრემიერები, ხო? ჩვენ რამდენიმე დღეა პრემიერ-მინისტრიც ვყავდა, ხო? აქ ზუსტად თუ არა მერაბიშვილი ესე მარტივად მოიხსნა, აი აქ ეს არის საქმე. არა, არც მოიხსნება მარტივად და ამის მოლოდინი არავის არ უნდა კონდეს არჩევნებამდე.
არჩევნები უნდა თავისთავად. არავის არ უნდა კონდეს, იმიტომ რომ ზუსტად იმიტომ დაინიშნა ამ თანამდებობაზე, რომ მან უკვე ეს პოლიტიკური პასუხისმგებლობა გადაანაწილოს ყველა ამ უწყებაზე, ყველა ამ სამინისტროზე, რომელიც არის. თავისთავად უცნაურია, ხო, როგორ შეიძლება შუა საფინანსო წელს, ზუსტად შუა წელს, ივლისის დასაწყისში შექმნა სამინისტრო, რომელიც ძალიან დიდ სოციალურ ასიგნებებს მოითხოვს, მაგალითად დასაქმების ასაგნებს. როგორ შეიძლება რომ გააჩინო ახალი სოციალური პროგრამები, რაზეც არის საუბარი, მაგალითად იძულებით გადაადგილებულ პირებთან დაკავშირებით. ყველა ასეთი პროგრამა არის დაკავშირებული კიდევ ერთხელ მეორე საარჩევნო პროცესთან, რაც პრინციპულად დაუშვებელია, და მეორე არის გაუთვალისწინებელ ხარჯებთანაც დაკავშირებული, რამაც შეიძლება ამ წინა საარჩევნო პერიოდში ქვეყანა რაღაც მიმაინც მიმოჩნია, რომ ფინანსურ გარკულ კოლაფსში მოაქციოს. ამას რა თქმა უნდა ეკონომისტები უკვე დაითვლიან, უკვე დაიანგარიშებენ. მე ვსაუბრობ იმ ვალდებულებაზე, რომელიც მთავრობამ უნდა აიღოს, და დღეს აქვს ეს ორი არჩევანი მთავრობას. ან მიხედოს საქმეს, ან მოიგოს არჩევანი. ან მან წაიყვანოს სახელმწიფოებრივი ცხოვრება, საზოგადოებრივი ცხოვრება ნორმალური საარჩევნო პროცესისკენ, თავად არ იყოს ამ პროცესის აქტიური მოთამაშე, ის უზრუნველყოფდეს ნორმალურ საარჩევნო გარემოს ქვეყანაში, და ეს მისცემ საშუალებას იმ პოლიტიკურ გუნდს, რომელსაც თავად დღეს წარმოადგენს, მისცეს მოგების და წაგების შემთხვევაში თანაბრად არ აქვს მნიშვნელობა შემდგომი პოლიტიკური ცხოვრების რესურსი, ან ის ჩაერიოს აი ამ პოლიტიკურ პროცესში, რასაც არჩევნები ქვია, და გახდეს პოლიტიკური ოპონენტი ოპოზიციის. და ეს არის ერთი მხრივ უთანასწორო ბრძოლა, მაგრამ მეორე მხრივ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ასეთმა დაპირისპირებამ შეიძლება სერიოზული დაღი დაასვას ქართულ სახელმწიფოს. აი ეს გამოწვევა აქ პრემიერ მერაბიშვილს, ჩემი აზრით, არ ვიცი ის როგორ შეძლებს ამის აზიდვას, როგორ შეძლებს ამის გააზრებას და როგორ შეძლებს აი ამ პროცესის წარმართვას. თუ ის ჩაერთო აი მეორე სენაში, რაც მე თქვი, მაშინ ყველაფერი არის დამოკიდებული იმაზე, რამდენად ძლიერად წარმოჩდება ქართული საზოგადოება ამ საარჩევნო პროცესში. ძალიან დიდი მადლობა, ზვიად ქორიძე იყო ჩვენი სტუმარი.